ბრუნდებით პირდაპირ ეთერში. ბადრი ჯაფარიძე არის ჩვენი გადაცემის სტუმარი, პარტია ლელოს პოლიტსაბჭოს თავმჯდომარე. მოგესალმებით ბადრი, მადლობა. სამშვიდობო. სტუმარი და მე აი უყურებით კოლაჟს. იყო ძიმე მოსასმენი, როცა საკანონმდებლო ორგანოდან არც ერთი კითხვა არ დაისვა უმრავლესობის მხრიდან, არც მაგალითად გაზრდილ ნარკოდანაშაულზე, არც გაზრდილ ფემიციდის შემთხვევებზე, არც ემიგრაციაზე. სხვა შორის ემიგრაციაზე იყო საუბარი ოპოზიციის მხრიდან, მაგრამ აქაც გომელაურმა ვერ დაინახა საკუთარი, ასე ვთქვათ, როლი და პასუხისგებლობა და ვერ მოვისმინეთ ვერც ერთი პასუხი დასმულ კითხვაზე, რა შთაბეჭდილებას ტოვებს თქვენთვის დღევანდელი დღე. მადლობა მოწვევისთვის. დღევანდელი დღე არის აბსოლუტურად შესაბამისობაში ვითარებასთან, რომელშიც ჩვენ ვიმყოფებით, როდესაც ყავს პარლამენტი, სადაც უმრავლესობის ერთადერთი ამოცანაა, რომ მაქსიმალურად ხმამაღალი ტაშით შეეგებოს ქართული ოცნების სპიკერებს, ქართული ოცნების მიერ დანიშნულ მინისტრებს თუ პრემიერ-მინისტრს. აბსოლუტურად არანაირი კრიტიკული შეკითხვა არ დაუსვას მას და ამაში ისინი ერთმანეთს ეჯიბრებენ. ამიტომ დღევანდელი პარლამენტი არის სრულიად უმოქმედო იმის გამო, რომ ყავს ესეთ უმრავლესობა, რომლის ამოცანა არ არის ინსტიტუციების ზედამხედველობა, რომლის ამოცანა არ არის ქვეყანაში გაძლიერება დემოკრატიული მართველობის, არამედ რომლის ამოცანა მაქსიმალური მლიქნელობა, რომლის ამოცანა მაქსიმალურად თავის მოწონება ქართული ოცნების დამფუძნებლისთვის, რომ ამით იქნება რაიმე სარგებლოს გამორჩენა. ეს არის ივანიშვილს ელაპარაკო. ხო, რა თქმა უნდა, ისინი თავს აჩვენებენ ივანიშვილს. რა თქმა უნდა, მათი, იმიტომ ეს არის ხალხი, რომელსაც თქვენ ახლა გამოსვლებიდანაც ჩარდა, ხო, ეს არის ხალხი, რომელსაც დამოუკიდებლად არაფრის მიღწევა არ შეძლოთ, არაფრით არ გამოუჩენია თავი გარდა იმისა, რომ არიან პირდაპირ, ასე ვთქვათ, მაქებლები ქართული ოცნების, მისი დამფუძნებლის და ეს არის მათი ძირითად დამსახურება. ამიტომ ეს დარჩენილი თვეები, რომელიც ქართული ოცნებას აქვს დარჩენილ ხელისუფლებაში, სამწუხაროდ გვიწევს ამ ვითარების ატანა, როდესაც ქვეყანას აქვს პარლამენტი, სადაც უმრავლესობა არის აბსოლუტურად არაფრის გამკეთებელი ქვეყნის სასიკეთოთ, რომლის ამოცანა მხოლოდ იყოს ბეჭედის დამტყმელი იმ გადაწყვეტილებისთვის, რომელიც შემოაქვს ამა თუ იმ და არის ქართული ოცნების წარმომადგენელს ბიზნა ივანიშვილის დავალებით. ეს არის დღევანდელი პარლამენტი ამ უმრავლესობის ხელში. რა თქმა უნდა, ოპოზიცია მაქსიმალურად ამ შემთხვევაში ლელოზე ვიტყვი, რომ დღეს მაქსიმალურად ვსვავდა იმ საკითხებს, რომელიც აწუხებს ჩვენს მოსახლეობას. რეალურად დღეს არის პანდემია, ახალგაზრდებია, ნარკოტიკების მოხმარების თვალსაზრისით პანდემიური ვითარება, იმიტომ რომ ჩვენ კარგავთ ახალგაზრდებს ყოველდღიურად. მახინჯდებიან, ჯანმრთელობა მოახინჯდებათ, ან სიცოცხლეს შეძლებიან იმის გამო, რომ მართლაც ამ პრობლემამ, ნარკოტიკების გავრცელების პრობლემამ მიიღო კატასტროფიული მასშტაბები. ამიტომ იმის ნაცვლად, რომ ამაზე იყოს შეძლება, როგორ შევებრძოლოთ, რომ გადავარჩინოთ ჩვენი მომავალი თაობა, საუბარი იყო ერთმანეთს ქებაზე, იმაზე, რომ რაღაც ყველაფერი ამ ქვეყანაში თურმე არის განსაკუთრებულად მოწესრიგებული, ორგანიზებული, თითქოს დამნაშავეთა სამყარო მოთოკილია სინამდვილეში, სამწუხაროდ ჩვენ სხვა ვითარება გვაქვს. ამიტომ კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა, რომ დღეს გამონაკლისი არ იყო ამ თვალსაზრისით დღევანდელი პარლამენტის ხდომა, იყო იმის დადასტურება, რომ ყავს უმრავლესობა, მართველი ძალა, რომელიც აბსოლუტურად არაფერს არ აკეთებს გარდა იმისა, რომ მოაწონოს თავი მის დამფუძნებელს, მოაწონოს თავი რუსეთის ხელისუფლებას და არაფერს არ აკეთებს ქართული ხალხისთვის. ამიტომ არის ამ ხელისუფლების შეცვლა აუცილებელი და ამიტომ ჩვენ ამ დარჩენილ პერიოდში ჩვენი წარმომადგენლები გააგზავნებენ პარლამენტში, რა თქმა უნდა, მწვავე საკითხების დასმას, რომ ჩვენმა საზოგადოებამ იცოდეს, რომ ჩვენ ვიბრძვით ქართული ხალხის ინტერესებისთვის და რა თქმა უნდა, ამ ხელისუფლების შეცვლასთან ერთად ჩვენ გვეყოლება პროფესიული პატრიოტული პარლამენტი, რომელიც დაიცავს ჩვენი ხალხის ინტერესებს, როდესაც მოხდება ქართული ოცნების გადარჩევა და გვეყოლება კოალიციური დემოკრატიული მართველობა. თქვენ ნარკოდანაშაული ახსენეთ და ნარკოდანაშაულის გაზრდილ შემთხვევებზე საუბრობს მათ შორის მუდმივად მედია და მე მინდა კითხოთ, თქვენ ნარკოპოლიტიკის გეგმა არის თორე ძალიან მნიშვნელოვანი მკაფიო გეგმა არსებობდა სხვადასხვა ოპოზიციური პარტიების მხრიდან. როდესაც საუბრობ ნარკოპოლიტიკაზე, რას გულისხმობს ლელო ამ პოლიტიკის მიღმა და ეს
საუბრებით თუ არა თქვენ ამომრჩევლებს ამ თემებთან დაკავშირებით და რამდენ დააწუხებს მოსახლეობას ეს პრობლემა, იმიტომ რომ თქვენ გაქვთ ასე ვთქვათ უკვე შეხება ამ ამომრჩევლებთან უშუალოდ. ისე უნდა გითხრათ, რომ ძალიან წვავე დგას ჩვენს თანამოქალაქეებში ეს თემა, ძალიან განიცდიან და სხვაგვარად შეუძლებელიც არის, ხო, როცა ხედავთ, რომ ყოველდღიურად კარგავთ ახალგაზრდებს, როცა ხედავთ, რომ ყოველდღიურად იზრდება ნარკომოხმარებელთა რიცხვი, ცხადია, რომ ეს ერთ-ერთი უმწავესი პრობლემა არის ჩვენი საზოგადოებისთვის. ამიტომ აქ ჩვენ გვჭირდება სისტემური მიდგომა, ხო, ერთის მხრივ შეურიგებელი ბრძოლა, შეურიგებელი ბრძოლა ნარკოტიკების გავრცელებასთან, მათ კონტრაბანდასთან, ამავდროულად დახმარება მკურნალობა ნარკოდამოკიდებული ადამიანების მათთვის ხელისშეწყობა მაქსიმალურად მათი რესოციალიზაციისთვის და მათი მაქსიმალური დაბრუნება ნორმალური ცხოვრების რიტმში. ეს და ამავდროულად, რა თქმა უნდა, ჯანსაღი ცხოვრების წესის მაქსიმალურად პოპულარიზება ახალგაზრდობაში და ეს უნდა კიდევ ხომ მინდა ხაზგავს, ეს არის სისტემური მიდგომა, რომელიც აუცილებელია. მხოლოდ, რა თქმა უნდა, ერთის მხრივ წარმატება ნარკოტიკების კონტრაბანდასთან, მათ უკანონო გავრცელებასთან ბრძოლაში არის აუცილებელი, მაგრამ ამავდროულად დახმარება საჭირო მის ადამიანს, რომელიც დღეს ნარკოდამოკიდებულები არიან და მათ ჭირდებათ სწორედ იმ დაგვარი დახმარება, რომ დაუბრუნდნენ ისინი ნორმალური ცხოვრების რეჟიმს და არ იყვნენ გარიყული საზოგადოებები. და ამიტომ და პლუს კიდევ ერთხელ ხაზი მინდა გაუსვა, რომ ჯანსაღი ცხოვრების წესის მაქსიმალური პოპულარიზება ახალგაზრდობაში. ამიტომ ეს ყველაფერი ერთად მოგცემს აუცილებლად შედეგს. კი ბატონო, ხო, იმიტომ რომ ამაზე მუდმივად არის საუბარი და ყველაზე დიდ ინტერესს მაინც იწვევს, როცა საუბრობენ ოპოზიციური პარტიები ნარკოპოლიტიკაზე, იგულისხმება თუ არა ხისტი დამოკიდებულება, იგულისხმება თუ არა ეგრეთ წოდებული დაბალანსებული ნარკოპოლიტიკა, რომელსაც საუბრობს მაგალითად უმრავლესობის წევრები, მუდმივად საუბრობენ და კონკრეტულად როგორ ხედავს პარტია ამ პრობლემის მოგვარებას, ალბათ უფრო კარგი იქნება, რომ კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა, რომ ხისტი და შეურიგებელი დამოკიდებულება კონტრაბანდასთან, ნარკოტიკული საშუალებების, მათ დამზადებასთან, უკანონო დამზადებასთან, მათ გავრცელებასთან, ხისტი შეურიგებელი ბრძოლა, მაგრამ ამავდროულად დახმარება ნარკოდამოკიდებულ ადამიანების მიმართ. მათ გამოჯანსაღებაზე ზრუნვა, ამაში დიდი ინვესტირების განხორციელება, რომ ეს ადამიანები დაუბრუნდნენ ნორმალური ცხოვრების რეჟიმს. და პლუს კიდევ ერთ ხაზს გაუსვა, აუცილებელია მაქსიმალურად ჯანსაღი ცხოვრების წესის პოპულარიზება და ამის შესაბამისი ინფრასტრუქტურის შექმნა ქვეყანაში. ამიტომ ეს ყველაფერი ერთად აუცილებლად მოგცემს შედეგს. ასევე მიგრაციასთან დაკავშირებით მინდა კითხოთ, მე არ მქონია თქვენთან საუბრის შესაძლებლობა, დიდი ხანია, ხო, აი დღეს დაისვა ეს საკითხი და სხვადასხვა რაღაცა ერთგვარი პროპაგანდაც ამუშავდა, როდესაც მუდმივად საუბარია 800,000 ადამიანზე, რომელსაც 2012 წლიდან დღემდე დატოვა საქართველო, მუდმივად გვესმის პასუხი, რომ ეს არის იმ ადამიანების რიცხვი, ვინც დატოვა, მაგრამ არ ითვლება იმ ადამიანების სულიც უკან შემოვიდა ქვეყანაში. რამდენად არის, ასე ვთქვათ, თითიდან გამოწოვილიც კი უწოდა ამ პრობლემას გასულ დღეებში დეპუტატები საუბრობდნენ ამასთან დაკავშირებით, რომ ეს არის გაზვიადებული, რომ ეს არის ოპოზიციის, ასე ვთქვათ, შემოგდებული თემა. ეს ჩემი ის არის ზუსტი ციტატა არ არის, მაგრამ იყო მსგავსი განცხადებები გაკეთებული. თქვენ რას ხედავთ, როდესაც დადიხართ რეგიონებში? უნდა გითხრათ, რომ არის დრამატული ვითარება, დრამატული სიტუაცია არის რეგიონებში, იმერეთში, სხვა რეგიონებში ჩვენ ხედავთ, დასარელებულია სამცხოვრებ მთელი სოფლები ლამის, იმიტომ რომ ადამიანები გადაიხვეწნენ ამ ქვეყნიდან, იმიტომ რომ ადამიანები უბედურად გზრობენ ამ ქვეყანაში თავს, იმიტომ რომ ჩვენ ვართ 91 ქვეყანა, აი ბედნიერების ინდექსში. ამიტომ გვაქვს ამ ვითარებასთან საქმე. ამიტომ არის, რომ უამრავი ასეულ ათასობით ქართველმა დატოვა ეს ქვეყანა. ამაზე თვალის დახუჭვა არის ქვეყნის ინტერესების ღალატი, იმიტომ რომ ეს არის სწორედ ჯანღონით სავსე ადამიანები, რომლებიც ახლა ცდილობენ თავიანთი მომავალი შექმნას სხვა ქვეყანაში. ეს არის ის ადამიანი, რომლებიც თავის მომავალი ამ ქვეყანაში უნდა შექმნან, ამ ქვეყნის მომავალი უნდა შექმნან და ისინი ტოვებენ ამ ქვეყანას იმის გამო, რომ დღეს აქ არანაირი პერსპექტივა აღარ არის მათთვის. ხო, ჩვენ ნახეთ გამოკითხვაც გუშინ შევესარე ამ გამოკითხვის შედეგებს, 90% გამოკითხულთა ამბობს, რომ განიხილავს ან განიხილავდა აქტიურად ამ ქვეყნიდან წასვლას. ეს ხომ კატასტროფული მაჩვენებელია და ხელისუფლებას ეს არ აწუხებს, იმიტომ რომ ხელისუფლება არ ემსახურება ქართული ხალხის ინტერესებს. ამიტომ ჩვენი ამოცანა სწორედ ეს არის, როდესაც ჩვენ საუბრობთ ჩვენს პროგრამაზე, ლელოს პროგრამაზე, სწორედ ამას ემსახურება, რომ ადამიანებს დაუბრუნოთ იმედი, დაუბრუნოთ იმედი, რომ ამ არჩევნებთან ერთად წარსულს ჩაობარეთ ისეთ ხელისუფლებას, რომელიც ქართველ ხალხზე კი არ ზრუნავს, არამედ ზრუნავს რუსეთის ხელისუფლების ინტერესებზე.
და დავარწმუნებთ იმაში, რომ შემდგომი ხელისუფლება, რომელიც იქნება სწორედ ჩვენი ხალხის ინტერესებს ორიენტირებული, ლელოს სწორედ ასეთ ხელისუფლების ნაწილი იქნება, მხოლოდ იზრუნებს იმაზე, რომ ამ ადამიანებს ჰქონდეთ, ახალგაზრდებს ჰქონდეთ ანაზღაურებადი სტაჟირება, იზრუნებს იმაზე, რომ 1000 ლარი აუცილებლად იქნეს პენსიონერებისთვის მიღწეული პენსიის სახით, იზრუნებს იმაზე, რომ შეჩერდეს რუსული ოკუპაცია და აუცილებლად იზრუნებს იმაზე, რომ 200,000 სამუშაო ადგილი, რომელიც დღეს იკარგება ქვეყანაში, ეს 200,000 სამუშაო ადგილი შეიქმნას. და ჩვენმა ახალგაზრდობამ და ჩვენმა თანამოქალაქემ აღარ იფიქრონ ამ ქვეყნიდან წასვლაზე. ეს 200,000 ადგილი საიდან მოდის, ხო, თავისთავად ადვილი არის ამის დანახვა, რომ ეს არის სწორედ იმის გამო, რომ დღეს იმის ნაცვლად, რომ მართველი ძალა ზრუნავდეს იმაზე, რომ ქვეყანამ გახსნას მოლაპარაკებები ევროკავშირში გაწევრიანებაზე და ჩვენ დავეწიოთ ევროკავშირის ყველაზე ღარიბ ქვეყანას, ხო, მაგალითად ბულგარეთს. ამის ნაცვლად ჩვენ ხედავთ, რომ ყველაფერს აკეთებს ქართული ოცნება იმისათვის, რომ ჩვენ ვერ გავხსნათ გაწევრიანების შესახებ მოლაპარაკებები ევროკავშირთან, შესამისად გადაწიონ ჩვენი ქვეყნის პერსპექტივა უსასრულო ვადით და ამით კიდევ უფრო გაამძაფრონ, დაამძიმონ ქვეყანაში არსებული ვითარება. და იმის ნაცვლად ჩვენ აღმოფხვრათ ეს დეფიციტი 200,000 სამუშაო ადგილის, ეს ადამიანები დღეს ვინც მართველობაში არიან, მხოლოდ ზრუნავენ იმაზე, რომ ასიამონონ თავიანთი დამფუძნებელი ივანიშვილი და ასიამონონ ამით რუსული ხელისუფლება. ესეთ ვითარებაში ვიყოფ. ბატონო, ნოისმას თორა უფრო კონკრეტულად, აი ბატონო ბადრი, როცა ჩვენ საუბრობთ მაგალითად 1000 ლარიან პენსიაზე, რომელსაც მოუყვა მცხარე დისკუსიები მას შორის ოპოზიციურ, ვთქვათ, პარტიებს შორის, მეტი კონკრეტიკა არის თუ არა, ვთქვათ, საჭირო, რომ ამ ესეთი კითხვის ნიშნები არის მოდეს, აი მაგალითად 1000 ლარი, ეს როდის მიიღწევა? რანაირად მიიღწევა? იქნ რაღაცა ჩაირთო მთელი ეს სხვადასხვა ოპოზიციური პარტიები ითვლიდნენ. იცით, აი ეხ ძალიან კარგია, რომ თქვენ ამ კითხვას მისვავთ. ჩვენი სმიერ ამ დაპირების გაჟღერება, რომელსაც განსხვავებით სხვებისგან ძალიან მარტივად ვასაბუთებთ, რომ შესაძლებელია როგორც კი ეს ხელისუფლება შეიცვლება, რომ ნაბიჯ-ნაბიჯ მივახციოთ ამ შედეგს, თავდაპირველი, ასე ვთქვათ, შემოტევა ხელისუფლებიდან და ოპოზიციდან შეიცვალა ახლა, რომ ჩვენი ოპოზიციური კოლეგებიც აღიარებენ, რომ 1000 ლარი შესაძლებელია იქნეს მიღწეული, თუ კი ქვეყანა იმართება იმ დაგვაროთ, რომ ჩვენ გვაქვს ეკონომიკური ზრდა ორნიშნაციფრის დონეზე, და დღეს უკვე ჩვენ გავიგეთ შინაგან საქმეთა მინისტრიდან დაპირება, რომ 1000 ლარი შეიძლება გაუხდეს პენსია შინაგან საქმეთა სამინისტროს ყოფილ თანამშრომლებს. ასე რომ უკვე ხელისუფლებაც და ოპოზიციაც ჩვენს მიერ გაჟღერებულ ამ ციფს, რომელიც განსხვავებით სხვა პარტიებისგან ემყარება ჩვენს ცოდნას და ჩვენს გათვლებს, ეხლა უკვე ისინი ამ იდეას ცდილობენ, რომ თავად იდეად გაასაღონ, თუმცა კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გავუსვათ, ჩვენ მთავარი ამოცანაა, რომ ჩვენმა თანამოქალაქებმა მართლაც მიიღონ ეს პენსია, რომელზეც ჩვენ საუბრობთ, და რეალურია ეს ყველაფერი. ამიტომ გეუბნებით ბატონ ბადრი, რომ ჩვენს მოქალაქეებს მოუსმენია ალბათ ყველანაირი დაპირება, რაც კი შეიძლება ფანტაზიას ჰქონდეს. ივანიშვილის ფანტაზიაზე მაქვს საუბარი და აქ ნამდვილად ვერ ვიტყვით, რომ მას არა აქვს, არ ვიცი, რაღაცა უფასო ფულიდან დაწყებული სოლარიუმებით დამთავრებული, და როდესაც ასეთი ტიპის დაპირებებს ისმენს ადამიანი და ასეთ ძლიერ იმედგაცრუება მოყვება უკვე ამ ყველაფერს, იქ უკვე ბუნებრივია, ცხადია, ეს ყველაფერი იწვევს რაღაცნაირ უდობლობას. რა თქმა უნდა, როდესაც ძალიან ისეთი ველი ივანიშვილი, ძალიან მარტივი ამ შემთხვევაში ჩვენი ამოცანა არის გაცილებით უფრო მარტივი, იმიტომ რომ ჩვენ როდესაც ასეთ დაპირებას ვიძლევით, ამის უკან არის გათვლები და ამოდროულად ჩვენი გამოცდილება ეკონომიკური, როგორც ადრე ბიზნესში ყოფე ადამიანების, რომლებმაც მივახციეთ მნიშვნელოვან წარმატებებს იმ სფეროში, სადაც მოღვაწეობდით. ეხლა ჩვენ მარტივი გათვლაც რო გავაკეთოთ, ხომ 27% ზრდა, ანუ 9%-იანი ზრდის შემთხვევაში ყოველწლიურად, რაც არის აბსოლუტურად რეალური და ჩვენ არ გვაკმაყოფილებს ეს ზრდა, ჩვენ ფიქრობთ, რომ ეს უნდა იყოს ორნიშნა ციფრი ზრდის და მიღწევადია. რატომ არის მიღწევადი, ამას დაუბრუნდები. 3 წლის განმავლობაში შესაძლებელია უკვე შეიქმნას 6 მილიარდამდე დამატებითი რესურსი, რაც ჭირდება სწორედ იმას, რომ ჩვენ შევძლოთ 1000 ლარამდე გავზარდოთ პენსია, ხო? რა თქმა უნდა, სხვა ამოცანებიც აქვს ქვეყანას და იმ ამოცანების გამკლავებისთვისაც საჭიროა დამატებითი რესურსები, რომელიც იმის ხარჯზე მოხდება, მათი გამოთავისუფლება, რომ ჩვენ შევაჩერებთ კორუფციას, ჩვენ შევაჩერებთ
ბიუროკრატიული აპარატის განუზომელ ზრდას, გამოვათავისუფლებთ უამრავ თანხას, რომელიც დღეს იკარგება კორუფციულ ხრელებში და ამით ჩვენ შევძლებთ, რომ შევქმნათ ისეთი რესურსი პირველივე მართველობის პერიოდში. Რომ პირველივე მართველობის პერიოდში, პირველივე 4 წელიწადში იქნება მიღწეული 1000-ლარიანი პენსია. ყველა პენსიონერისთვის. ამავდროულად, როცა ვსაუბრობთ 200.000 სამუშაო ადგილის დეფიციტზე, ჩვენ შევძელით განსხვავებით ივანიშვილისგან და სხვა მათთვის მოსაწონი ბიზნესმენებისგან, მათ შორის ერთ-ერთ მოსაწონი ბიზნესმენია ფარცხალაძე, რომელიც ღარებაშენ მოიხსენია როგორც ბიზნესმენი. ამ დროს ჩვენ გესხმის თავს და არიშურებს სათაზგვარ სამაზგვარ სიტყვას, მაგრამ მისთვის ფარცხალაძე არის სამაგალითო ბიზნესმენი, ხო? ჩვენ მისგან განსხვავებით. მისთვის სამაგალითო მამუკა ხაზარაძეზე გვახსოვს ის როგორ საუბრობთ წლების წინ. რაც შევქმენით ბიზნეს სტრუქტურები, იქ დღეს დასაქმებულია 25000 ადამიანი. და მაღალ ანაზღაურებადი სამუშაო ადგილების შექმნით. ამიტომ ჩვენ როცა საუბრობთ 200000 სამუშაო ადგილის დეფიციტი, რომელიც დღეს შექმნა ქართულ მოცნებამ, აღმოიფხრება, როგორც კი იქნება დემოკრატიული კოალიციური მართლობა, ეს ეფუძნება ჩვენს გამოცდილებას და ჩვენს უნარს მოვიზიდოთ პირდაპირ უცხოური ინვესტიციები, იმიტომ რომ სამუშაო ადგილი იმ შემთხვევაში იქნება რეალური სამუშაო ადგილი. თუ ქვეყანაში მოედინება უცხოური ინვესტიცია, პირდაპირ ინვესტიციები და ამავდროულად ქართული ბიზნესიც აღიჭურვება უკვე, რა თქმა უნდა, სულ სხვა ოპტიმიზმით და ქართული ბიზნესის განახორციელებს გაცილებით მეტ ინვესტიციას ვიდრე დღეს, რადგანაც ის განთავისუფლდება პოლიტიკური წნეხისგან. განსხვავებით დღევანდელ ვითარებისგან, ქართული ბიზნესი უნდა განთავისუფლდეს ერთხელ და სამუდამოდ, იმის გამო რომ უნდა აუცილებლად ანუ აქოს ხელისუფლება ან რაღაც ხარკი უნდა გადაიხადოს, ხარკი უნდა გადაუხადოს პოლიტიკური მართლობისში მიყოფ ძალას, ეს უნდა დასრულდეს ამ ქვეყანაში. ეს იყო სამწუხაროდ ამ ხელისუფლების დროს, წინა ხელისუფლების დროსაც და ეს ერთხელ და სამუდამოდ დასრულდა, როგორც კი ქართული ოცნება წავა ხელისუფლებიდან. ამიტომ ეს დაპირებები, რომელსაც ჩვენ საუბრობთ, იგივე ანაზღაურებადი სტაჟირება ახალგაზრდების, რომელიც ახლა გააჟღერა პრემიერ-მინისტრმა, როგორც მისი ინიციატივა, სინამდვილეში ამაზე საუბრობთ უკვე რამდენი თვეა. ჩვენ ამავდროულად გვინდა, რომ ანაზღაურო სტაჟირება იყოს არამხოლოდ საჯარო სამსახურში, არამედ კერძო სტრუქტურებში და ეს იყოს მნიშვნელოვანი მაღალ ანაზღაურებადი სტაჟირება და ესეც რეალურია და ამისთვის ბიუჯეტში თანხის მოძებნა არის სრულიად შესაძლებელი, ეს არის 75 მილიონი ლარი. ეს აბსოლუტურად შესაძლებელი, როგორც ჩვენ როცა ჩვენ ხედავთ, რომ ანალოგიური თანხები ნიავდება რეალურად, ეს თანხები უნდა მოხმარდეს იმას, რომ ჩვენ ახალგაზრდებს მივცეთ საშუალება შეიძინონ აუცილებელი უნარჩვევები, ის კომპეტენცია, რომელიც მათ მისცემს საშუალებას მე რომ დაიწყონ მართლაც მნიშვნელოვან სამუშაო ადგილებზე დასაქმება. როგორ აღიქვამს კორუფციას მოსახლეობა, რასაც ხედავთ თქვენ? იმიტომ რომ აი აღიქვამს თუ არა კორუფციას, არა როგორც რაღაცა განყენებულ მოვლენას, მანკიერ პოლიტიკურ მოვლენას, რომელიც არ ეხება პერსონალურად მოქალაქეს. იმიტომ რომ არსებობს თითქოს განცდა იმისა, რომ შესაძლოა მოქალაქებს არ ქონდათ გააზრებული, რომ კორუმპირებული ერთი ჩინოვნიკი ნიშნავს ძალიან ბევრ დაზარალებულ მოქალაქეს და ხშირად ეს პიროვნულ ტრაგედიამდეც კი მიდის. აი ეს აღქმა არის თუ არა დღეს მოსახლეობაში? საინტერესო დისკუსია იყო ამასთან დაკავშირებით. საინტერესოა თქვენი მოსაზრება. კორუფცია ზოგადად ეს არის სწორედ ყველას დიდი მტერი სახელმწიფოს და სახელმწიფოებრიობის, იმიტომ რომ ის ანგრევს თავარ საყრდენს. ადამიანები აღიქვამს, რომ აი მე არ ვმუშაობ და გასაგებია უმუშევრობა, გასაგებია მაგალითად ემიგრაცია, მაგრამ კორუფცია თან კავშირი შესაძლოა პირდაპირ ვერ დაინახოს, არ ვიცი, მოქალაქემ. არის თუ არა მართლა ეს პრობლემა, როგორ ფიქრობთ? იცით, ამისთვის მე მგონი დღეს ჩვენი საზოგადოებისთვის საკმარისი ინფორმაცია მიწოდებულია. ყველა ხედავს, რომ სამწუხაროდ უამრავ სფეროში თავი იჩინა კორუფციის არნახულმა მასშტაბებმა, განსაკუთრებით ტენდერებს ეხება ეს, როდესაც კომპანიებს იმისაც, რომ მათ გაიმარჯვონ ტენდერში, პირდაპირ ვალდებულება ეკისრებათ, რომ შემდგომ გახდნენ შემწირველები ქართული ოცნების, ეს არის პირდაპირ პოლიტიკური კორუფცია, ხო? ამიტომ ეს მოსახლეობისთვის თვალნათელია. მე ფიქრობ, რომ მოსახლეობა ძალიან ადეკვატურად აღიქვას ამ პრობლემის სიმწვავეს, იმიტომ რომ კორუფციის არარსებობის პირობებში ჩვენ გვეყოლებოდა კომპეტენტური მართლობა, ჩვენ გვექნებოდა ძლიერი ინსტიტუციები, ჩვენ მაშინ გვექნებოდა ის ვითარება, როდესაც უცხოელი ინვესტორები დაუბრკოლებლად შემოვიდნენ ამ ქვეყანაში, განახორციელებდნენ ინვესტიციას, გვექნებოდა დამოუკიდებელი სასამართლო
და შესაბამისად ეს ყველაფერი უკვე შექმნილი და ნაყოფიერია და ისაც რომ ჩვენ დამატებით 10000ობით სამუშაო ადგილი შექმნილიყო ჩვენი თანამოქალაქეებისთვის და რაც თავარია, იცით, რატომ ტოვებს ასეთ რაოდენობით ჩვენი თანამოქალაქეები ამ ქვეყანას? გაჭირო ამ ქვეყანაში დიდი ხანია არის ხო დამოკიდებულ რაც მოვიპოვეთ ხარია მუდმივი პრობლემების წინაშე დგავართ მათ შორის ჩვენი ჩრდილოეთ მეზობლის დიდი ძალისხმევით მაგრამ ასეთ უიმედობა რასაც ახლა ვეჯახებით არც ერთი მართლობის დროს არ ყოფილა უიმედობა უპერსპექტივობის განცდა და ეს უნდა დავამარცხოთ ამას დავამარცხეთ ხოლმე ქართული ოცნების დამარცხების გზით სხვა გზა იმისათვის რომ ეს უპერსპექტივობის განცდა ეს უიმედობის განცდა აღმოფხვრა სხვა გზა არ არსებობს ამიტომ კორუფცია არის სწორედ ერთ-ერთი ყველაზე დიდი მიზეზი იმის რომ დღეს ჩვენ გვაქვს ის ვითარება ქვეყანაში როდესაც აქ უცხოური ინვესტიცია არ შემოდის როდესაც ინსტიტუციები დაქვემდებარებული არიან არა თავის პრინციპს როგორც ინსტიტუცია არამედ დაქვემდებარებულია კონკრეტულ პირზე და ამ შემთხვევაში ჩვენ ვიცით რომ მიტაცებულია მნიშვნელოვანი ინსტიტუციები იოანიშვილის და მის ხელისუფლების მიერ ამიტომ ინსტიტუციების დღევანდელი სისუსტე სწორედ არის განპირობებული კორუფციით და მისი ძალიან დიდი მასშტაბებით. ხო, და ის ძალიან საინტერესო ტერმინი გაჩნდა და ძალიან გასაგები, ეს არის კეთილსინდისიერების შემოწმება და თუ კი აქამდე შესაძლოა ვინმესთვის რთულად აღსაქმელი იყო ის, რაც ხდება სასამართლო სისტემაში, კეთილსინდისიერების შემოწმება, რომელზეც უარს ამბობს ქართული ოცნება, რომელზეც უარს ამბობს მართველი გუნდი და სასამართლო კლანი, გახადა ამან ძალიან გასაგები, რომ არსებობენ სასამართლო სისტემაში ადამიანები, რომელიც არ უარს ამბობენ გაიარონ ეს ტესტი და ნიშნავს თუ არა, რომ ზოგადად არის თუ არა გაქვთ არა განცდა იმისა, რომ ჯერ ეს შემოწმება არ არის, თუმცა ეს შემოწმება უკვე ვერ გაიარა, ასე ვთქვათ, სასამართლო კლანი. ხო, ეს ძალიან მნიშვნელოვანი კითხვა, რაც თქვენ თქვით, ხო? ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი რეკომენდაცია და მოთხოვნა იყო სწორედ დაკავშირებული ვეტინგთან, არ ვიცი, მოსამართლეების შემოწმებასთან. რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი იმისათვის რომ დაიწყოს სასამართლოს გაჯანსაღება ამაზე უარი თქვა ქართული ოცნება იმიტომ რომ ქართული ოცნების ამოცანაში არ არის ამოცანა არ არის სასამართლოს გაჯანსაღება ქართული ოცნების ამოცანა არ არის ევროკავშირის რეკომენდაციის შესრულება ამიტომაც მათ უარი თქვეს იმაზე რაც აუცილებელია ხო იმიტომ რომ წარმოიდგინეთ დღეს ჩვენ ყავს შეერთებული შტატების მიერ სანქცირებული მოსამართლეები რომლებიც გადამწყვეტულს თამაშობენ დღეს სასამართლო სისტემის მართვაში. ამას უკვე კომენტარის აღარ ჭირდება, ხო? და იმის ნაცვლად, რომ აქედან გამომდინარე, რაც მოხდა იგივე ბულგარეთში, როცა სანქცირებული იქნა ერთ-ერთი კლანის ერთ-ერთი მთავარი მოღვაწე, მოსამართლე. იმის ნაცვლად, რომ შესაბამისი რეფორმები გატარებული იყო სასამართლოში, ამათ პირიქით გაამყარეს ამ მოსამართლეების პოზიცია, იმ მოსამართლეებს, რომლებიც ხილებული იქნა კორუფციაში და რომლებსაც დაედო სანქციები პირიქით გაამყარეს მათ მდგომარეობა, იმიტომ რომ ეს მოსამართლეები ხო მათ ემსახურებიან. ეს არიან კლანი ემსახურებ პირდაპირ ქართულ ოცნებას. ამიტომ არის რომ არც ერთ ნაბიჯს არ გადადგავს ქართული ოცნება, არც ერთ ნაბიჯს არ გადადგავს ქართული ოცნება. და ამ დათმობისთვის იმისათვის რომ კლანის გავლენა და მათთან დაქვემდებარებული სასამართლოს ასე ვთქვათ, რეფორმირდეს და კლანის გავლენა აღმოიფხვრას. ბადრი, როცა წინ არის არჩევნები და როცა ჩვენ საუბრობთ, რომ აი არც ერთ ნაბიჯს არ გადადგამს კლანის, ასე ვთქვათ, შესასუსტებლად ქართული ოცნება წინ არჩევნებია და ყველამ კარგად ვიცით, რომ ხოლმე გავლენა შეიძლება ჰქონდეს სასამართლო კლანს ყველა ინსტიტუციაზე და მათ შორის საარჩევნო გარემოზე. ამიტომ, რაც წინა ხელისუფლების დროს მოხდა, როდესაც ხალხის აქტივობა მიუხედავად იმისა, რომ წინა ხელისუფლება სრულად დაქვემდებარებული ქონდა, დაქვემდებარებული ყავდა სასამართლო ხალხის აქტივობა შეცვალა წინა ხელისუფლება. ამიტომ ჩვენი თანამოქალაქების აქტივობა შეცვლის ამ ხელისუფლებასაც მიუხედავად იმისა, რომ დღეს არ უშვებს თავის კონტროლს, თავის კონტროლიდან სასამართლოს. იმიტომ რომ იგივე სასამართლო ჩვენ ნახეთ არის კეთილსინდისიერი ადამიანები, რომლებიც ზად არიან გაიარონ ვეტიკი, გაიარონ შემოწმება, იმიტომ რომ ისინი არიან კეთილსინდისიერი მოსამართლეები, მაგრამ დღეს სამწუხაროდ მათი გავლენა სასამართლო სისტემაზე არის აბსოლუტურად შეზღუდული და გავლენა სრულად არის იმ ადამიანების ხელში, რომელიც იმართებიან ქართული ოცნების და მისი დამფუძნებლების მხრიდან. კი ბატონო, აი შეხედოთ აქტივობაზე როცა საუბრობთ, მოქალაქეების აქტივობაზე
არჩევნებში აუცილებლად უნდა ვისაუბროთ მათ შორის ემიგრანტების აქტივობაზე. ძალიან დიდი რაოდენობა ჩვენი თანამოქალაქეებისა მოწყვეტილია შესაძლებლობას, ტექნიკურ შესაძლებლობას გულისხმობ, მე მიიღოს ამ პროცესში მონაწილეობას. და ამაზე საუბრობს ყველა ოპოზიციური პარტია, აქ სრული თანხვედრა. რაღაც ტიპის ფორმატი უნდა არსებობდეს თუ არა, სადაც ყველა ოპოზიციური პარტია ერთიანად იმოქმედებს და ერთნაირად მოითხოვს, რომ შეიცვალოს საარჩევნო გარემო ემიგრანტებისთვის. თავად ემიგრანტები სხვათა შორის. ჩვენი ამოცანა ამაზე არ დაგვიმალოს ჩვენი პოზიციის გასაჯაროება. ყოველთვის ვამბობდით, არ დაგვიმალოს ჩვენი პოზიცია, რომ ასაჯაროებით მას მუდმივად. ჩვენი ამოცანა არის ემიგრაციის მაქსიმალური ჩართულობა ჩვენ ქვეყანაში მიმდინარე პროცესებში. და რა თქმა უნდა, ეს გულისხმობს არჩევნებში მათ აქტიურ მონაწილეობას. იმიტომ რომ ქართული ოსნების გამოისობით უამრავმა უნიჭიერესმა ადამიანმა დატოვა ეს ქვეყანა. ხო, ეს არის უზარმაზარი პოტენციალი. ეს ადამიანები მზად არიან დაეხმარონ თავიანთ ქვეყანას. რა თქმა უნდა, მათ სურთ მონაწილეობა მიიღონ ასამაღლოთ არჩევნებში. ამისთვის საჭირო არის შესაბამისი ინფრასტრუქტურის შექმნა, საარჩევნო უბნების გახსნა იქ, სადაც კომპაქტურად არიან ქართველები. ხო, და ასეთი უამრავი ადგილია დღეს სოფლიოში. სამცხეში ჩვენ ვერ ვხედავთ ვერანაირ სურვილს, რა თქმა უნდა, კლავ, იმიტომ რომ მათ ეშინიათ გულისხმობ ხელისუფლებას ემიგრაციის აქტიური მონაწილეობის საარჩევნო პროცესებში, იმიტომ რომ ვიციან, რომ ემიგრაცია ცასახად მოინდომებს ცვლილებებს ამ ქვეყანაში, იმიტომ რომ ისინი გაექცნენ ამ უიმედობას და არ სურთ, რომ მათი თანამოძმეები დარჩნენ უიმედოვითარებას. შესაბამისად, ემიგრაციის პოზიცია იქნება ცვლილებების მხარდამჭერი, მაგრამ ამ შემთხვევაში სამცხეობის ხელისუფლება შეუძლია დაბლოკოს ყველა ის ინიციატივა, რომელიც მომდინარეობს ოპოზიციიდან, ჩვენი მხრიდან, რომელიც ემსახურება მაქსიმალურად მოცვას ჩვენი ემიგრანტების და მათ საარჩევნო პროცესში მაქსიმალურად ჩართვას. და უნდა გითხრათ, რომ ის ქვეყნები, სადაც განსაკუთრებით ბევრი არიან ჩვენი ემიგრაცია, იმ ქვეყნების ხელისუფლება მზად არის ითანამშრომლოს სურვილის შემთხვევაში ქართულ მხარესთან, რომ მაქსიმალურად ხელი შეუწყოს ჩვენი ემიგრაციის მონაწილეობას საარჩევნო პროცესში, აქტიურ მონაწილეობას გულისხმობ. ხო, და აი რაღაც ბოლო დროს უსულ უფრო მეტი პარტია ლაპარაკობს სოციალურ პოლიტიკაზე, გვესმის სხვადასხვა ტიპის დაპირებები, რაც მართლა არ არის ჩემი აზრით ცუდი და ძალიან კარგია ეს, რომ საინფორმაციო დღის წესრიგი მოიცვა აი ამ კონკრეტულმა პროგრამებმა, საარჩევნო პროგრამებმა. სულ სხვა დღის წესრიგი აქვს თითქოს ქართულ ოცნებას, რაღაცნაირი, არ ვიცი, თემები, არარსებულ თემებზე საუბარი, არარსებულ ფობიებზე საუბარი, რაღაც თემების გადატანის მცდელობა, რას აჩვენებს ეს თქვენთვის? კიდევ ერთხელ აჩვენებს იმას, რომ ქართული ოცნება არ ემსახურება ქართული ხალხის ინტერესებს. არ აინტერესებს ის პრობლემები, რომელიც რომელსაც ქართული ხალხი ყოველდღიურად ეჯახება, რის გამოც ქართველები ამ ქვეყნიდან გარბიან. ქართულ ოცნებას ეს არ აინტერესებს. მას აინტერესებს მხოლოდ ერთი რამ: ძალაუფლებაში დარჩენა და იმ პოლიტიკის გაგრძელება, რომელიც მაქსიმალურად მოეწონება რუსეთის ხელისუფლებას. ეს აინტერესებს ქართულ ოცნებას. და ამიტომ ძალაუფლებაში უნდა მოვიდეთ ის ძალები, და ამ შემთხვევაში ლელო, რომელიც თავად ამოცანად ისახავს ქართული ხალხის სამსახურს, მისი ინტერესების სამსახურს. და ეს არის ჩვენთვის პრიორიტეტი. ანტიამერიკული კამპანია გაჩაღდა ისევ, არც შეწყვეტილა ანტიდასალური განცხადებები მუდმივად ისმის ხოლმე, მაგრამ აი ნახეთ, ერთი პარტიის პრორუსული, ეს თქო, საპარლამენტო დაჯგუფების ხალხის ძალას გულისხმობ, რაღაც პარტიაც ცალკე ჩამოყალიბებას იქ თავს დაესხნენ, არ ვიცი, სხვადასხვა ჩვენი მეგობარი ქვეყნის საერთაშორისო წარმომადგენლებს და ორგანიზაციებს. ეს რისი მანიშნებელია? ფიქრობ თუ რა, რომ ეს გაგრძელდება, ეს ხაზი არჩევნებამდე? იმიტომ რომ იყო იმაზეც საუბარი, რომ ივანიშვილის შემოსვლის შემდეგ თითქოს შეიცვლებოდა ფასადურად, რა თქმა უნდა, ეს რიტორიკა, მაგრამ ჯერჯერობით თითქოს ეს არ ჩანს. დაგვირდით, ხო, ეხლა ჩვენ ხო გესმის, რომ ეს არის ქართული ოცნება, არ არსებობს რაღაც ქვედან აყოფი გამოაცხადეს, მაგრამ სინამდვილეში ქართული ოცნება, იმიტომ რომ ერთ ეგვე ადამიანია მათთვის მთავარი პირი, ბიზნე ივანიშვილია ხალხის ძალის თავარი, ასე თქვა, თავარი სათაყვანებელი ადამიანი, ისევე როგორც ქართული ოცნების ერთ-ერთი ძალა. ეს ამოცანა რა არის ახლა? ამოცანა არის ის, რომ მაქსიმალური ზიანი მიაყენონ ჩვენი სტრატეგიული პარტნიორის რეპუტაციას შეერთებულ შტატებს გულისხმობ. ესეც ერთ-ერთი არის,
რუსეთში რაც გვინახავს, ხო? როდესაც ანტიამერიკული კამპანია მიმდინარეობს პირდაპირ და ანტიევროპული, ანტიდასავლური კამპანია, ზუსტად გადმოღება ხდება კოპირება ამ კამპანიის, კიდევ ერთხელ ეს ადასტურებს იმას, რომ ეს არის რუსული ტიპის ხელისუფლება, ის რუსული კანონიც, რომელიც ქართველმა ხალხმა თავზე გადააფხრიცა პაპუაშვილს და მისთანებს, ესეც იყო ზუსტად კოპირებული რუსეთის გამოსილებიდან, ხო? იმისათვის, რომ შემდგომ ეს გამოყენებული ყოფილიყო სწორედ მათთვის არასასურველი ოპონენტების მაქსიმალურად შესუსტებისთვის, მათი განეიტრალებისთვის. ამიტომ ეს ყველაფერი იმეორებს, რასაც ქართული ოცნების ხელიდან უყურებთ, მათ შორის ოპონენტების ლანძღვა გინება გაუთავებელი, ხომ ეს გამოყენება მედია საშუალებების მხოლოდ ამ მიზნისთვის. მედია საშუალებების მხოლოდ მათ მიერ კონტროლებადი ბიძნევანიშვილის მედია საშუალებების გამოყენება სრულად მხოლოდ ოპონენტების ლანძღვისთვის და ერთხელ არ ყოფილა ოპოზიციონერი მიწვეული ამ არხებზე, ან იმედზე, ან მაგტების არხზე. რა თქმა უნდა, აუცილებლად მივალთ, იმიტომ რომ რა თქმა უნდა, აუცილებლად მივალთ. ჩვენთვის აუცილებელია, რომ ვესაუბროთ ჩვენთან მოქალაქეებს იმედზე. 4 წელიწადია პოლიტიკაში ვართ, ერთხელ არ მიუწვევივართ, ხო? აქაც შანს, რომ ბიძნევაშვილი ისე აკონტროლებს ამ ყოველდღიურ სარედაქციო პოლიტიკას, რომ არავითარ შემთხვევაში არ უნდა დაუშვან ეგ ოპოზიციური აზრის გაელვებაც კი. მაგრამ სამაგეროდ ნახავთ ათასგვარ შეთხსულ სიბინძურეს და ეს არის კიდევ ერთხელ ხაზგაუსვა რუსული ტიპის მართლობა. როდესაც შენ მედიას ესე აკონტროლებ, რომ არც ერთი განსხვავებული აზრის გაელვებაც კი არ შეიძლება იმ მედია საშუალებით. ხო, ამიტომ როცა ვლაპარაკობთ, რომ რუსული ტიპის მართლობა, ვამბობთ სამწუხაროდ იმ ფაქტებზე დაყრდნობით, რასაც ყოველდღიურად ხედავთ და იმ სტილზე, მართლობის სტილზე, რომელსაც ქართული ოცნება იყენებს და ეს არის სწორედ რუსული ტიპის მართლობის დამახასიათებელი, რასაც ჩვენ ყოველდღიურად ხედავთ ქართული ოცნების განხორციელებით და ამიტომ არის ეს რუსული მართლობა, ამიტომ არის ეს რუსეთის ხელისუფლებაში, ხელისუფლების ინტერესებში ჩამდგარი ხელისუფლება დღეს საქართველოში და ამიტომ არის მისი გასტუმრება არჩევნებზე აუცილებელი. კი ბატონო, აი ხა თქვენ როცა გისმენთ ბატონ ბადრი და ასევე ვუსვან სხვა ოპოზიციური პარტიების ლიდერებს, შეუძლებელია ვერ შეამჩნიო, რომ ძალიან ბევრი თანხვედრა პროდასალურ ოპოზიციურ ძალას გულისხმობ ამ შემთხვევაში, ბუნებრივია, ბევრი თანხვედრა საერთო ხედვა ძალიან ბევრ საკითხებში სოციალურ ორი პოლიტიკის ნაწილშიც უფრო მეტმა პარტიამ დაიწყო საუბარი და უფრო მეტი შეხების წერტილი იპოვა. რატომ არ შეიძლება მაშინ, როდესაც ჩვენ საუბრობთ, რომ გვინდა დამარცხება, მიზანი არ არის ლელოს შესვლა, ხო, პარლამენტში თან ხვდებით ამაზე მხოლოდ და არა რომელიმე მიზანი არის, რომ ჩამოცილება ივანიშვილის პროცესისგან და მრავალპარტიული პარლამენტის მიღება. ამ შემთხვევაში ვეხებით თემას, რომელსაც მედია უფრო მეტ საუბრობს, ვიდრე სამწუხაროდ ოპოზიციური პარტიის ლიდერები, რატომ არ შეიძლება არსებობდეს უფრო ფართო ერთიანი, ასე ვთქვათ, ძალა, რომელიც გაერთიანებს რამოდენიმე პარტიას, ისევ ერთობაზე მინდა გკითხოთ და თუ ხედავთ, რომ ამ შესაძლოა დადგეს რაღაც მომენტი წინა საარჩევნოდ, როდესაც შესაძლოა იფიქროს, არ ვიცი, თქვენმა პარტიამაც ამაზე და სხვა ოპოზიციურ პარტიებს. მე ფიქრობ, ეხლა ჩვენთვის თავარი არის სწორედ ჩვენს თანამოქალაქეებს ვაჩვენოთ, რომ გვაქვს ბევრი მნიშვნელოვანი საკითხი თანხვედრა გულისხმობ პროდასავლურ ოპოზიციურ პარტიებს. თქვენ ხედავთ, რომ ოპოზიციურ ფლანგზე მიმდინარეობს მნიშვნელოვანი პროცესები. თავარი არის სწორედ, რომ ჩვენმა თანამოქალაქებმა ნათლად დაინახო, რომ ჩვენ შეგვიძლია თანამშრომლობა, რომ ჩვენ სწრაფად შევქმნით კოალიციურ მართველობას. აუცილებელია, კიდევ ერთხელ ვამბობ, ხაზი გაუსვათ იმას, რომ არის ჩვენ შორის განსხვავებები არის ნორმალური, მაგრამ ამავდროულად ჩვენ ვცდილობთ, რომ შევაჯეროთ პოზიციები მნიშვნელოვან, უმნიშვნელოვანეს თემებზე ქვეყნისათვის, რაც არის ევროინტეგრაცია, ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ქვეყნის ინტეგრირება, რაც არის იგივე ეკონომიკური რეფორმები, რაც არის სასამართლოს განთავისუფლება, რაც არის რუსეთის ოკუპაციის შეჩერება, რაც არის იგივე 1000 ლარის მიღწევა ჩვენი პენსიონერებისთვის, ჩვენი ახალგაზრდების ანაზღაურებადის სტაჟირება, რაც არის 200,000 სამუშაო ადგილის დეფიციტის აღმოფხვრა. აი ამაზე უნდა შევჯერდეთ ჩვენს ოპოზიციონ კოლეგებთან, ეს არის ამოცანა. რაც შეეხება იმას, თუ კოალიციური მართლობა შეიქმნება თუ არა, სწრაფად, რა თქმა უნდა, ჩვენ მოვახდენთ იმის დემონსტრირებას წინა საარჩევნოდ, რომ ჩვენ შეგვიძლია ერთად ვიმუშაოთ. ჩვენ შეგვიძლია და ბევრი პარტია. ჩვენ შეგვიძლია. კოალიციური მართლობა, აი ბევრი პარტია, თქვენ კარგი რამ თქვენ. ეხლა ძალიან მნიშვნელოვანი თემა სწორედ მრავალპარტიულობა არის იმის გარანტია,
კოალიციურ მართლობაში, რომ ჩვენ გვექნება ერთხელ და სამუდამოდ არა ერთპარტიული ძალაუფლება, რომელსაც მარტო უბედურება მოაქვს ამ ქვეყნებში, რომ თავდება ძალაუფლების უზურპაციით, ანუ მეტ მრავალპარტიული მართლობა, რეალური მრავალპარტიული მართლობა. ამას ემსახურება ლელო, ამ მიზანს, ამ იდეას, იმისათვის, რომ ერთხელ და სამუდამოდ დასრულდეს ერთპარტიული მართლობა ამ ქვეყანაში. რისთვისაც ალბათ დამეთანხმებით საჭიროა, რომ ლელომ არა მხოლოდ საკუთარი ერთია, რომ თქვენ ვლახავთ და ამბობთ, რომ არ გაქვთ ბარიერის გადალახვის პრობლემა, რაც ძალიან კარგია, მაგრამ მხოლოდ სხვა პარტიებმაც უნდა გადალახონ ეს ბარიერი. მე ფიქრობ, აი კონსოლიდაციის შეხავ აკვირდები, ძალიან საინტერესო პროცესია კონსოლიდაციის, ხომ? ახალი პარტია შეიქმნა. კარგია ეს პროცესი. ეს არის შემშლელი თქვენთვის. არა, ეს კარგია, როდესაც ხდება კონსოლიდირება. არა, პირიქი, მე სხვა რამე ვთქვი, ეს არის პოზიტიური მოვლენა. მე ფიქრობ, ეს პოზიტიური მოვლენაა პოლიტიკურ ველზე, როდესაც ხდება კონსოლიდირება. ბატონო, მათ შორის თქვენი პარტიისთვის. რა თქმა უნდა, ზოგადად ჩვენი პარტიისთვის ყველაფერი რაც კარგია ჩვენი ქვეყნისთვის და კარგი არის პოლიტიკური ვითარების გაჯანსაღებისთვის, კარგია ჩვენი პარტიისთვის. ჩვენთვის თავად არის ქართული ხალხის ინტერესი და საქართველოს ინტერესები. თუმცა ამ ეტაპზე გამორიცხავთ რაიმე ტიპის, ასე ვთქვათ, ერთობაზე კონსულტაციებს. კიდევ ერთხელ მე მგონი ეს გაუთავებელი საუბარია ერთობაზე, ხოლმე აზიანებს პროცესს. ზოგადად მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ახლა ხედავთ, რომ პროცესები ჯანსაღად ვითარდება, ლელო ძლიერდება ყოველდღიურად, ჩვენ ნახეთ, რომ ოპოზიციურ ფლანგზე მოხდა კონსოლიდირება. შეიძლება ეს კონსოლიდირება გაგრძელდეს. ჩვენი ამოცანა, თავარი ამოცანა არის, რომ ჩვენმა თანამოქალაქებმა და რასაც ხედავთ ყოველდღიურად, საბედნიეროდ ერთხელ ირწმუნონ სულები, რომ გარდაუვალია და ძალიან იაქტიურონ არჩევნების დღეს. იმიტომ რომ ეს იქნება სწორედ განსაზღვრელი ჩვენი ქვეყნის მომავლის და ამ ადამიანების, მათი ოჯახების მომავლის. ბოლო კითხვა მაქვს და თქვენ გაქვთ უკვე არჩევნების გამოცდილება, განსხვავებას თუ ხედავთ, როდესაც დადიხართ რეგიონებში, ახლა უფრო მეტად არიან თუ არა, არ ვიცი, მოქალაქეები, ჩართულები, არ ვიცი, ამ პროცესში უფრო მეტად ვთქვათ, შიშის ფაქტორი მუშაობს, ვიცი, ჩართულია. მე მგონი შიშის ფაქტორი გადალახულია. ტერორი, შიში დაშინება, ეს ჩანს თუ არა? შიშის ფაქტორი მე მგონი გადალახულია, მე შემიძლია ჩემი პირადი დაკვირვებიდან გამომდინარე, გითხრათ, რომ მზაობა არის სრული ცვლილებებისთვის. აღარავის აღარ სურს ესე გაგზელება ცხოვრების, აღარავის აღარ სურს, რომ მისი ნაცნობები, ოჯახის წევრები ტოვებდნენ ამ ქვეყანას და ერთხელ და სამუდამოდ ყველა სურს, რომ ეს შანსი ქვეყანამ გამოიყენოს, რომელიც უნიკალურია და რომელიც გვომარობს იმაში, რომ ქვეყანა ძალიან სწრაფად შეიძლება გახდეს ევროკავშირის წევრი, რაც შეუძლებელია ქართულოსნების პირობებში. ძალიან დიდი მადლობა, მადლობა თქვენ. ბადრი ჯაფარიძე იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი, პარტია ლელოს პოლიტსაბჭოს თავმჯდომარე.